ჩვენ ყოველდღიურობაში იმ კომუნიკაციით, რომელსაც ვაწარმოებთ, გაუცნობიერებლად ძალიან ბევრს ძალადობთ. და მე რამოდენიმე ვიდეოში ჩავწერ ამ ძალადობის მაგალითებს და პარალელურად მოვიყვან სიცოცხლის ენის მაგალითებს, იმისათვის, რომ შევხედოთ, როგორ შეიძლება ვაკომუნიციროთ ძალადობის გარეშე და როგორ კომუნიცირებთ ჩვენ ძალადობით. იმისათვის, რომ ცხადი იყოს სხვაობა ამ ორ ენას შორის. პირველი ენა, ეს არის ჩვენი სტანდარტული ენა, ტექნიკური, ზედაპირული, ტრანზაქციული, ძალადობრივი, აგრესიული, რომელთაც ჩვენ ვსაუბრობთ და მიგვაჩნია, რომ ეს ნორმაა, იმიტომ რომ ესე გვასწავლეს, ესეთი განათლება მივიღეთ, ესე ვაპრაქტიკეთ ბევრი წელი და მიგვაჩნია, რომ ნორმაა. და მეორე ვერსია არის უკვე ცოცხალი, სადაც არის ემოცია, სადაც არის გახსნილობა, სადაც არის გამჭვირვალობა, სადაც არის ღიაობა. და შენ თვითონ გადაწყვიტე, რომელი მოდის შენ გულთან უფრო ახლოს.